ავტორიტარიზმში მარტოობა რთულია. ზოგჯერ ადამიანებს გვჭირდება გამზიარებელი ან სახლში მისვლისას იმის განცდა, რომ ჩვენთან ვიღაც არის, მაგრამ რა გინდა ქნა, როცა ადამიანებთან კომუნიკაციას, მით უმეტეს ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადაყვანას ან უბრალოდ გართობას, შიშები და შფოთვები ახლავს თან. განსაკუთრებით რთულად საქმე ქვიარ ადამიანების შემთხვევაში არის, რომელთაც ხელისუფლებამ სულ უფრო დაუვიწროვა საარსებო სივრცე და დამატებითი ნაწარმოები პროპაგანდის გამო დამატებითი საფრთხეებიც შეუქმნა თუ შეგვიქმნა თუ ადამიანი საერთოდ ვერავის უზიარებს საკუთარ სექსუალურ ორიენტაციასა და გენდერულ იდენტობას, მით უფრო დამზაფრელი შეიძლება იყოს ადამიანებთან შეხვედრა, იქნება ეს აპლიკაციების გავლით თუ მით უფრო ფიზიკურ სივრცეებში. გარდა ამისა, აპლიკაციებსაც ცალკე საფრთხეები ახლავს თან, ერთეული შემთხვევები გაგვიგია კიდეც, რომ შეხვედრის შემთხვევაში ადამიანებს თავს დაესხნენ. მოკლედ, პაემნებზე სიარულის გამოცდილებაზე ვილაპარაკებთ, ამასთან დაკავშირებულ შიშებზე, dating აპლიკაციებზე, მიკო შახტინარიანთან, რომელიც ჩვენი პირველი სეზონის პირველ ეპიზოდში იყო სტუმრად და ახლა მეორედ მოვიდა. აქტივისტია, დრეგ პერფორმერი და ვფიქრობ dating ამბებზეც მოეკითხება აზრი. მე გიორგი ბასხაჯაური ვარ, ეს უკანონო პოდკასტია და ყოველი ახალი ეპიზოდის ნახვა ჩვენს YouTube-ზე და Spotify-ზე შეგიძლიათ სამშაბათობით საღამოს 7 საათზე. გამოგვიწერეთ და გვადევნეთ თვალი. მადლობა კიდევ ერთხელ მოსვლისთვის, მიკო, და პირველ რიგში იმაზე გკითხავ, როგორ ფიქრობ, ბოლო პერიოდში რამდენად შეიძლება შეცვლილიყო დეიტინგის გამოცდილება ქვიარებისთვის საქართველოში, რამდენად მოიტანა აი ამ წესრიგმა რაღაცა ახალი შიშები ან შფოთვები და ხო, ეგ არის პრინციპში წესული თავი. ეს არის ბოლო მინიმუმ 10 წელია და ახლა არსებობს პრინციპში არ წამშლია რაღაც dating აპლიკაციები, მიუხედავად იმისა, რომ პარტნიორი მყავს უკვე ბევრი წელია. dating აპლიკაციებზე ყოფნა მხოლოდ dating-ს არ ნიშნავს ჩვენთვის რაღაც, თუმდაც networking-ის ამბავში ბევრს ნიშნავს და მონიტორინგის ამბავშიც, რომ ნახო უბრალოდ რა ხდება რა ქვეყანაში. ბაზარზე რა ხდება dating-ის და ვთქვათ queer community-ში ამ კუთხით მგონი ყოველთვის იყო ვთქვათ ისეთი პროფილები, მაგალითად აპლიკაციებში, სადაც არ არის ფოტო, მაგალითად ადამიანის ფოტო და სადაც არ არის ფოტო, კი არა, უმეტესობა პროფილი ეგეთია. ხო, შეიძლება სრულიად ცარიელი blank პროფილი იყოს, სადაც არც ასაკი წერია, არც ვთქვათ სიმაღლე ადამიანის, არც სახელი, არც ფოტო. ზოგიერთი ადამიანი გიგზავნის მე თავის ფოტოს, ვთქვათ, კერძო მესიჯად, რაღაც პირად მესიჯად, ზოგიერთი ადამიანი მაგასაც არ აკეთებს, გეუბნება, რომ ძალიან ზოგიერთი გიზიარებს პრინციპში მის საკუთარ შიშებს, ზოგი არც გიზიარებს მაგას, თუმცა ნუ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ვივარაუდოთ, რომ ოჯახმა არ იცის, რომ ვთქვათ გეია ვიღაც ბიჭი ან სამსახურში შეიძლება პრობლემები შეგექმნას, ვიღაცები არიან პოლიციელები, პოლიტიკოსები, რაღაც, აი ყველა სხვა ბექგრაუნდის ადამიანს შეხვდები რა და ასაკობრივადაც მინდა ვთქვა, რომ ბოლო დროს ყოველ შემთხვევაში მე ვამჩნევ, რომ 40 წელს გადაცილებული ვთქვათ კაცები უფრო ბევრი არიან ამ აპლიკაციაში, ვიდრე იყო ვთქვათ 10 წლის წინ. იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ რაღაც ახალგაზრდა ადამიანები იყვნენ სულ რა რაღაც young რაც ახალგაზრდა 20-25 წლის ადამიანები მახსოვს სულ და ახლა ალბათ მაინც პოპ კულტურამ და ალბათ გლობალიზაციამ მაინც მოიტანა ის, რომ ადამიანებს აქვთ მინიმალური უსაფრთხოების და პირადი სივრცის განცდა, ალბათ მაინც იაზრებენ, რომ ტელეფონში ეს ერთ დღეში და ნახევარ საათში სხვა არავინ არ შევა და საკუთარ თავს ალბათ აძლევენ უფლებას, რომ გადმოწერონ აპლიკაციები და თქვათ ბედის წადონ რაღაც ადამიანებს გაცნობა ამ გზით. ხო და თან ახალგაზრდა ადამიანებს მგონი უფრო ნაკლებადაც სჭირდებათ dating აპლიკაციები. ერთადერთი საშუალება აღარ არის რა, საკუთარი სექსუალური ორიენტაციის დასაფიქსირებლად თუ მოსანიშნად და მე სხვა ადამიანების გასაცნობად და ამ ადამიანებს ვინც რეალურად ამ ინკოგნიტო პროფილებიდან არიან და ხშირად ფოტოსაც კი ვერ აზიარებენ
ეგ არის ერთადერთი სივრცე სექსუალური სურვილების რეალიზებისთვის რა მაგის გავლით და მე მესმის მაგალითად ვიღაცების ვინც სახის ფოტოსაც ვერ გზავნიან, იმიტომ რომ რა რისკები შეიძლება ედგეთ, ან რა გამოცდილებები შეიძლება ჰქონდეთ და რის საფუძველზე იღებდნენ გადაწყვეტილებას, რომ მოდი აღარ გავგზავნი ფოტოს, იმიტომ რომ ვიღაცებს შეიძლება ჰქონიათ გამოცდილება რაღაც დაქამინგაუთების და მაგან მოიტანა მე ეს შიში და მაგიტომ ესმის, მაგრამ მე მგონია რომ მაინც ძალიან საშიშია, განსაკუთრებით ამ დროს და განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ბევრი ადამიანი ამ პროპაგანდის გამო შეიძლება რაღაცნაირად განწყობილი იყოს ეგრე რომ ჩასაფრების განწყობა გქონდეს და შეიძლება დღევანდელმა მდგომარეობამ ვიღაცებს სურვილიც გაუჩინოთ, რომ აი ეს პერსონალური ინფორმაცია, რასაც ფოტო შეიცავს რა, შეინახონ და მე ვიღაცის წინააღმდეგ გამოიყენონ რა, ეგეთი სურვილები შეიძლება იყოს. მოკლედ, ბევრი ეგეთი შიში და ხიფათი შეიძლება იყოს და მესმის, მაგრამ მან პრობლემური ის არის თუ ეგრეა საქმე, როგორ შეიძლება თავი დაიზღვიო იმისგან, რომ ვიღაცას შეხვდები და ეს შეხვედრა ჩაივლის ნორმალურად მოკლედ. არ დაგხვდება იმ ხარის ვიღაცა ადამიანი, რომელიც რაღაცა მანიაკი, მანიაკი, მოკლედ ძალიან სიტყვებს არჩევ და ხო მე მქონია შემთხვევა მაგალითად როცა ადამიანს შეხვედრი ვარ ფიზიკურად და ადამიანმა გამომიგზავნა ფოტოები თავის ვინებით, ახლა არ მიმათხოვრია იმ ფოტოებისთვის მე, მაგრამ შემდეგ ფიზიკურად ყოფილა სხვა ადამიანი და ნუ რა თქმა უნდა ლოგიკურად დამისვამს კითხვა რომ რაღაც რატომ მომატყვა, იმიტომ რომ თავს არ გრძნობ მაგ დროს მართლა თავს მოტყუებულა და არასამართლიანია თვითონ ეს სიტუაცია, სადაც შენ გაუზიარე საკუთარი რეალური ფოტოები და სხვა ადამიანმა არ გაგიზიარა და ნუ ისევ და ისევ ოჯახი, მეგობრები, კლოზეტი როგორც ასეთი და როცა არ აქვთ ადამიანებს გაცხადებული თავისი ორიენტაცია ან მალავენ, აქვთ დიდი შიში და ამ შიშის მესმის, თუმცა ბევრ შემთხვევაში არის არარაციონალური შიში ხოლმე რა, იმიტომ რომ ყველა ადამიანი არ არის სელებრიტი, ყველა ადამიანი არ არის ცნობილი, არ არის საჯარო პირი და საერთოდ არ არის არაინტერესებს შენი პირადი ცხოვრება რა. უმეტეს შემთხვევაში ადამიანებს აქვთ რაღაც გადამეტებული შიშები და შიში. რაც გასაგებია ახლა მთელი ცხოვრება რომ მალვა გიწევს ორიენტაციის, იმდენად ხარ რამაზე მომართული და განგაშის მდგომარეობაში იმდენად ხარ, რომ მე ვერ გაზომავ სად გადამეტებულია და სად არა, უბრალოდ ამ რეალობაში ხარ და თავის საზღვრების ჩემი აზრით მე ყოველ შემთხვევაში ნუ განსაკუთრებით ბოლო წლებში უფრო მეტად ხიბაზე თორე ადრე მაგალითად ყოფილა რომ ანუ შედიხარ ეს რაღაცა მყისიერი სურვილი გაქვს რომ ვიღაცას შეხვდე და ეგრე გადაწყვეტილებები მიმიღია, მაგრამ ეხლა ვხვდები რომ ეგ არც ჩემი მენტალური ჯანმრთელობისთვის, არც შეიძლება ჩემი ფიზიკური უსაფრთხოებისთვის სწორი არ იყო და სჯობს ადამიანთან მიმოწერა მქონდეს კარგი ხნის განმავლობაში, იმიტომ რომ ამ კომუნიკაციაში მჟღავნდება რაღაცები, ანუ ვიღაც ნამდვილად თემის წევრია თუ არა, როგორ არის სხვადასხვა საკითხებზე განწყობილი, შეიძლება ეგ გამოავლინოს. ან ყოველ შემთხვევაში იმას მაინც მიხვდები, რომ თამაშობს რა. უფრო მეტია შანსი რომ მიხვდე და თუ მაინც და მაინც ვიღაც ადამიანს აქვს შიში რომ რაღაცა შეიძლება საფრთხე ელოდეს თუ შეხვდება ვინმეს და ამის გამო ვერ რეალიზდებოდეს, ეგ არის რა უბრალოდ ფრთხილი და ხანგრძლივი კომუნიკაცია. იმიტომ რომ რავი ანუ ხანგრძლივი კომუნიკაციაში გეტყვი რომ ჩემი გამოცდილებით ქალებს ურჩევნიათ ხანგრძლივი კომუნიკაცია და შემდეგ ძალიან ფრთხილი შეხვედრა საჯარო ადგილას, ვიდრე კაცებს, რაც კაცებს ურჩევნიათ თითქოს პირდაპირ ფიზიკური შეხვედრა, მოდი ერთხელ შევხვდეთ და მეორეჯერ არის დროს არ შევხვდეთ და ერთმანეთს არ ვიცნობდეთ ქუჩაში, გამარჯობა არ მითხრა რაღაც. დაახლოებით ეს დინამიკაა. არ ვიცი თქვენი პოდკასტის მაყურებლებმა დაგვიკომენტარონ ქალებმა მით უმეტეს რას ფიქრობენ, ფიქრობ რომ ქალები ზოგადად უფრო ფრთხილები არიან როცა დეითინგს ეხება საქმე, იმიტომ რომ ჰეტერონორმატიულ სამყაროშიც მათ შორის უფრო ბევრ საფრთხეს მოიცავს ქალისთვის დეითინგი ვიდრე კაცისთვის ამ კულტურაში და შესაბამისად ჩემი გამოცდილებაც ესეთია რა, კაცები ძირითადად არიან ორიენტირებული ფიზიკურ შეხვედრაზე მალე, მოდი ვნახოთ ერთმანეთი მოგეწონება ან არ მოგეწონება და დავიშლებით ან რამე იქნება და ქალები უფრო ორიენტირებული არიან გრძელვადიან ურთიერთობებზე, იქნება ეს რომანტიკული თუ მეგობრული, მაინც დინამიკა უფრო ნელი და ფრთხილია რა. პრინციპში ჩვენ შეიძლება აქ რაღაცა ცოტა გარედან ამ გამოცდილებაზე ვილაპარაკოთ, რეალურად გვინდოდა რომ გოგოს ყოფილი კოსტუმარი, იმიტომ რომ მგონია რომ გამოცდილებაზე ადამიანი თვითონ მინდა საუბრობდეს, უბრალოდ რაღაცა სტუმარი ჩავარდა. საკმაოდ გვიან და ამის გამო
არ განგვსაჯოთ მოკლედ მაინც ვეცდებით რომ რაღაცნაირად ზედაპირულად მაინც გავიაროთ რაღაცა ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები. აი იცი კაცების შემთხვევაში ზოგადად ბევრი რაღაც ხდება არის სწორედ მე უბრალოდ აქ მინდა გავიხსენო მე მქონია ეგეთი შემთხვევები აი ეგეთი მყისიერი შეხვედრებისას განსაკუთრებით სამწუხარო რომელიც განგრევს რა მენტალურად და განსაკუთრებით იმ მასაკში როცა შედარებით ესე მყარად რაღაცა ჩამოყალიბებული არ გაქვს ვინ ხარ რა გინდა რა მიზანი გაქვს მივსულ ვარ აი ამაზე შეხვედრა დაგვითქვამს კონკრეტულ ადგილას და ადამიანი არ მოდის უпростоრად კი მოდის მაგრამ შორიდან შეგათვალიერებს და მიდის და გოს თავს აღონ ფიზიკურ სივრცეში და ეგეთი გამოცდილება მქონია რამდენიმეჯერ და არის აი ყველაზე ისეთი სამწუხარო გამოცდილება არის შემდეგაც მოკლედ შეიძლება ოვერკომპენსაციაც კი სცადო მოკლედ მე მე მქონია გამოცდილება რომ ადამიანის ჩატში გავუზიარე რომ ვარ ეთნიკურად სომეხი და ამის გამო დამბლოკა ამის გამო დამბლოკა ნუ მე არ მიკვირს როგორც იუნა შაფათავა ამბობდა მე არაფერი არ მიკვირს ყველაფერი ვიცით რა კიდე იცი რა არის შენისთვის დაუბლოკი ხარ მერისთვის და ვაიმე ყველაფრის გამო ერთს ძირითადად თუ მაგალითად აი კაცებთან და ქალებთან განსხვავებაზე ვიტყვი და თან მე გეტყვი რის გამო ბლოკავენ ხოლმე რა მე მგონია რომ აი ქალების შემთხვევაში ნაკლებად არის ხოლმე გავრცელებული ეგ და კაცებს უბრალოდ იმიტომ რომ ეგ კაცია მაგ შემთხვევაში პრობლემის სათავე ეგრევე გამარჯვების გარეშე ნუდების გაგზავნა ჩემთვის მიუღებელია მე მგონია რომ რავი უბრალოდ უნდა მკითხო მაგრამ აბსოლუტურად ყველა კაცი დარწმუნებულია რომ ყველა არა მაგრამ აი ამ კაცების დიდი ნაწილი დარწმუნებულია რომ მისი გენიტალიების ნახვა აუცილებლად გინდა და თუ არ გინდა რანაირად და აი გარი ძალიან სამწუხარო და ნუ დავუბლოკი ვარ იმის გამო რომ ადრე მაგალითად ნუ შეიძლება კომუნიკაციაც გამეგრძელებინა მე უფრო რაღაცა ის შეიცვალა რომ შეიძლება პირდაპირ დამებროკა არის მომენტები როცა მე ადამიანს ვცდილობ რომ რაღაცა ავუხსნა რომ ნუ ესე არ მოსულა და ნუ მე თავისთავად მაგაზე ბლოკავენ მაგრამ ისეთი რაღაცა გიჟური შემთხვევა არ მქონია უბრალოდ მგონია რომ აი ქალების სივრცეში ეგრე არ იქნება რა აი არ მგონია რომ ეხლა ქალი მით უმეტეს ეგეთი ფოტოების შინაარსი კი არა აი რა კურსი განათება აი ვერც კი აღწერ სიტყვებით რამდენად საშინელ აი ყველაზე ცუდი ფოტოგრაფი რო წარმოვიდგინოთ არ ვიცი ადამიანი წარმოვიდგინოთ რომელსაც პირველად აქვს smartphone-ი ხელში და პირველად იღებს ფოტოს დაახლოებით ესეთი ფოტოები არის ხოლმე და პლუს იცი რა არის კვლევები არის დადგენილია მეცნიერებით რომ კაცებს ეგოსთან უფრო ნაკლები პრობლემები აქვს ვიდრე ქალებს. ქალებს უმრავლესობას აი self worth რაც არის რა, საკუთარი თავის რაღაც ფასი და ასე ვთქვათ, რამდენად დარწმუნებული ხარ საკუთარ თავში, ეს გრძნობები კაცებს უფრო მეტი აქვთ. თავდაჯერებულობა კაცებს უფრო მეტი აქვთ ვიდრე ქალებს. იმიტომ რომ ხო ეხლა ბავშვობიდან ასწავლიან რომ უპირატესები არიან და სივრცეზე კონტროლი მათია და მთელი ამბავი და ასწავლიან რა გვასწავლიან ყველა მაგ იმაში ვიხარშებით და მე ვიღაცები უფრო თავისუფლდებით ვიღაცებს ანუ და მაინც გრჩება რაღაცები რასაც ალბათ მთელი ცხოვრება ვიშორებთ რა რაღაც. მგონია რომ ქალი მაინც საკუთარი თავის უფლებას არ მისცემს თუნდაც აი ესე ვულგარულად და პირდაპირ რაღაც გაგიზიაროს. თან როგორც წესი კულტურიდან გამომდინარე ქალები ელიან რომ კაცი რაღაც თხოვს ალბათ რაღაც მომენტში ალბათ მაგრამ კაცები არ ისე რა ლოსი შემოკარგო ისეთი რაღაც არის უნდა ნახო აუცილებლად თან მე მქონია ესე ტექსტი რომ მოგეწონა კითხვა რომ არის მე ტექსტი რომ მოგეწონა აი რა უნდა მომეწონოს ამაში არ ვიცი რა 6-10-დან 6-7 ამ იმებს მოკლედ dating app-ებს კიდე იცი რა აქვს ეს კატეგორიები რამდენად აქტიურად არის აღარ ვიცი რა იმიტომ რომ ჩემი ეს ცოტა კონფლიქტური გამოცდილება მაქვს dating app-ებს და მარტოობის შეგრძნება როცა შემომიტევს უცებ გადმოვწერ მე ისე ვშლი და რაღაცა სისულელეებს ვშურები და თან რაღაცნაირად მივხვდი რომ როგორც აივდადებითი ადამიანისთვის მაინც და მაინც კომფორტული ამ dating app-ებში ვიღაცისთვის იმის ახსნა და გაზიარება არ არის რომ რაღაცა აივდადებითი ხარ იმიტომ რომ და პირდაპირ თუ უთითებ, ნუ ერთი პერიოდი მოკლედ, აი ეს ღიად მითითებულიც მქონდა და
რიადი მითითებულიც მქონდა, მე აღარ მქონდა, იმიტომ რომ დავიღალე, თითქოს აი რაღაც მინი კლინიკა ხარ რა, აბსოლუტურად ყველა გეკითხება, აინტერესებს. ინფოცენტრი უფრო. ხო, აი საინფორმაციო ცენტრი და მე იღლები რა, ანუ dating app-ში რო საინფორმაციო ცენტრის ფუნქციას ასრულებ, დამღრელია. და ნუ მაგის გამო ძალიან ისეთი და მაგის იქეთაც ძალიან კონფლიქტური დამოკიდებულება მქონდა, მაგრამ ეს კატეგორიები რამდენად აქტიურად არის ნეტა ესე გაბაზრებული, ძევკა კიდევ რა ისინი. ისა მანდ უნდა გითხრა რომ ცელკა ძალიან დიდი ხანი აღარ გამიგია. ცელკა იგივე უმანკო და უბიწო ადამიანზე უბიწო ბიჭზე იქნის, მაგრამ იმედი მაქვს რომ ეგეთი კატეგორიები წარსულში დავტოვეთ. მაგრამ რამდენად არის არ ვიცი. ზოგადად ძალიან ცოტა ისეთი მიზოგენური ელფერი აქვს ხოლმე კაცების კომუნიკაციას, როცა სექსზე და ამბებზე მიდის ხოლმე აპლიკაციებში რა. ძირითადად გეი კულტურა არის, რომ ფემინურობა კაცებში არ მოსწონს. იცი ფემინურ კაცებსაც კი მასკულინური კაცები მოსწონთ. თითქოს ეს არის ნორმა რა. და ფსიქოლოგიურად კი მესმის რატო ყალიბდება ეს როგორც ასეთი, მაგრამ ხო ფემინური კაცები უფრო რაღაც დეიტინგში იჩაგრებიან. ამით უმეტეს თუ ფიზიკურადაც ფემინური ხარ და ხასიათითაც თუ ფემინური ხარ, ალბათ უფრო რთული იქნება იპოვო პარტნიორი. ან მაშინ მოგიწევს რომ აი მართლა დააკოპირო ის დინამიკა რაც ჰეტერო ურთიერთობებს აქვთ ხოლმე რა. რო აი ვიღაცა კაცი იპოვო, ვინც ეძებს რეალურად ქალს, მაგრამ რომ მქონდეს კაცის გენიტალები, არ ვიცი, სწორად ხსნით თუ არა, რამდენად გასაგებია ეს, მაგრამ დინამიკა უცნაურია რა და კიდე მე არ მომწონს, ნუ ეს ჩემი პირადი ალბათ გემოვნების ამბავია, მაგრამ პრინციპში ნაწილობრივ არ ვეთანხმები, ნაწილობრივ არ მესმის თუ ხარ ჰომო ურთიერთობაში, რატო უნდა იყო მაინც და მაინც რაღაც giver or receiver რა რაღაც ეს ქართულ ამბებში რა აქტი და პასი და ბოთომი და ტოპი მე არ მესმის, იმიტომ თუ გაძლევ შესაძლებლობას პირიქით შენი ფიზიონომია მოდი ასე ვთქვათ, რომ ესეც და ისიც ვთქვათ განიცადო ან ექსპერიმენტი გააკეთო, რატომ რა და მგონია რომ ეგეც გარკვეულწილად თუ ღრმად ჩავფიქრებით, რაღაცნაირად ალბათ ტრავმას უკავშირდება და რაღაც შეიძლება არასრულფასოვნების კომპლექს ან ისევ ჰეტერო დინამიკის კოპირებას რა. მაგალითად ბოთომობა ხო ზოგადად ბოთომობის მიმართ დამოკიდებულება ხო ცოტა ეგეთია რა, რომ ეგეთი არის იყო. გეი ხარ თუ ბოთომი ხარ, თუ ტოპი ხარ კულტურალათაც კი, მაგალითად არაბულ ქვეყნებში, თურქეთში, რაღაც შენ თუ ვიღაცა კაცთან ქონა სექსი და შენ იყავი აქტი, შენ კაცო არაუშავს, ერთხელ მოხდა და არაუშავს. ხო, აი ეს რაღაცა დამოკიდებულება. კაცები, ვისაც მაგალითად საკუთარი თავი ბოლომდე მიღებული არ ჰყავთ, ხშირად ხოლმე ამ რაღაცა კატეგორიებით საზღვრავენ რა, რომ და ექსკლუზიურობა არ მომწონს რა მაგ კატეგორიებს, თორე ხა შეიძლება ადამიანი კომფორტულად იყოს რაღაცაში და ოკეია. ხო, უბრალოდ ეგეთი ხისტი წარმოდგენა ჯერ საერთოდ საკუთარ სურვილებზე და მე სხვა ადამიანის სურვილებზე რა უნდა სექსუალურ ურთიერთობაში მგონია რომ იმ შესაძლებლობასაც გიხშობს რომ რაღაცნაირად თავი იკულიო რა და შენი ისა გამოცდილებები უფრო ღრმად იკულიო, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ სხვა რაღაც მოკლდეს, შეიძლება საერთოდ საიდ გამოცდილებაა, შენი საიდ გამოცდილება ანუ როცა პენეტრაციული შეღწევა არ ხდება, მაგას ნიშნავს. და ისა და არ ვიცი რამდენად არის ქალებში ეგეთი მკაცრი და ხისტი დაყოფა, იმიტომ რომ არ მგონია რომ იყოს, მგონია რომ მათ შორის ციხის კულტურიდან და მასკულინური კულტურიდან და მასკულინობის დათმობის ამბიდან მოდის და ხო აი რაღაცა საუბრებში ან რაღაცა თუ ნუ კატეგორიები თავისთავად არის, იქაც ახლა ვის რა უპირატესობა აქვს, მაგრამ ესე ხისტად დაყოფილი ხოლმე რაღაც იმაში არ მგონია რა. ხო, მეც არ მგონია ეს მართლა გესხა. თუმცა მინახავს ასეთი წყვილებიც და ისეთი წყვილებიც, რა ვთქვათ, ორი ფემინური გოგოც მინახავს ერთად, ორი მასკულინური გოგოც მინახავს ერთად და მიქსტ წყვილებიც მინახავს, სადაც ერთი გოგო მაგაც მასკულინური და ესეც კი მასკულინობა და ფემინურობა და როგორ იცვამს ადამიანი, ესეც კი არ განსაზღვრავს მათ ბოდიში და როლს რაღაც საძინებელში რა. შეიძლება იმდენად მრავალფეროვანია ეგ სფერო, რომ ძალიან ბევრჯერ გააქვს მე თვითონ მქონდა ის მომენტი, რომ რაღაც ელი ადამიანისგან უბრალოდ შეხედავ და ვიზუალურად რაღაცას ელი მისგან, თუმცა სრულად სხვა რაღაცას ღებულობ, რაც შეიძლება კარგი იყოს, შეიძლება ცუდი იყოს,
სხვა გამოცდილებებით არის სავსე პირადად ჩემი dating life-ი ბოლო 10 წელს განმავლობაში რა. მან ერთი კიდე ეს რა არის coming out-ი დიდი ხანია რა, ძალიან დიდი ხნის წინ გააკეთე ხო? 6 წელზე მეტი გავიდა, თუმცა აქვე მინდა გითხრა რომ ჩემი coming out-ი შემიძლია ორ ეტაპად დავყო რა. პირველი coming out-ი იყო ახლო მეგობრებთან და იმ სოციალურ წრესთან რომელთაც მიწევდა კომუნიკაცია და რაღაც სიახლოვე. და აი ოჯახი და რაღაც სანათესაო და საჯარო სფერო იყო მეორე coming out-ი, რომელიც მოხდა რაღაც 2019 წელს. ეს მეორე უფრო მნიშვნელოვანი და მტკივნეული და რაღაც უცნაური იყო, ვიდრე პირველი რა. ოჯახი ესეთი იყო, მაინც აი სხვა თემა. იმიტომ რომ მეგობრებში ძალიან გამიმართლა. რადგან ალბათ ჩემი ბევრი მეგობრიდან ალბათ ერთი кейსი შემიძლია გავიხსენო, რაც ადამიანმა ჩემთან შეწყვიტა რაღაც ურთიერთობა, ისიც იმიტომ რომ მგონია რომ არ ესმოდა საერთოდ რა არის ეს რა, იმიტომ კი არა რომ ვძულდიან რაღაც, უბრალოდ არ ესმოდა და მისთვის ძალიან მიუღებელი იყო, იმიტომ რომ ძალიან შორს იყო ეს მისგან და ეხლა ალბათ რეტროსპექტივაში იგივე ადამიანი რომ დავსვათ აქ, ალბათ ცივილურად ვისაუბროთ ამ საკითხზე რა. ხო, მაგრამ მე მაინტერესებდა აი coming out-ის გამოცდილება თუ ცვლის დამოკიდებულებებს, იმიტომ რომ მე მქონია გამოცდილებები და გამოცდილებები, როცა ადამიანი უარს ამბობს შეხვედრაზე, იმის გამო რომ coming out-ი მოქვს გაკეთებული და მათ შორის სხვადასხვა ძალიან close-ი ადამიანებისგანაც არა შეიძლება უფრო იმისგანაც, იმიტომ რომ ძალიან შეცვალა მიმან coming out-ის ამბავმა და საერთოდ Grindr-ზე ფოტო თუ გიყენია, აბსოლუტურად ყველაფერი ტრიალდება ესე რა, იმიტომ რომ ხო, ანუ ვინ წერს და ვინ არა და ვინ გაგრძელებს კომუნიკაციას და არა ვინ გაბედავს, ანუ აი ეგ არის რა, ძალიან განსხვავებული რამეა. რაღაც აღიარების მომენტი მაქვს ხა, იმიტომ რომ მე თვითონ მიუხედავად იმისა, რომ რაც ყველა მიცის, ვინც კი მიცნობს, რომ არ ვარ straight-ი, ძალიან ბევრჯერ მე ფოტო არ გამომიყენებია სპეციალურად, იმიტომ რომ ზუსტად ბევრ ადამიანს არ უნდა შენთან კომუნიკაციაც კი, თუ შენი ფოტო გიყენია, მაშინ არც მოგწერ, რაც გაგიზიარებ, არც შენი გასთვალა და საერთოდ არაფერი არ მაინტერესებს შენთან და რატო ეს? ძირითადად იმიტომ რომ თუ შენთან ასოცირდებიან, მე ესე იგი ვიღაცა მესამე პირი თუ ნახავს, შენ ვთქვათ მასთან ერთად ხარ ბარში, ესე იგი შენს რაღაც ქვიარულ ამბებში ხარ რა, და ბევრს უთქვამს ხარ, შენ პრაიდიდან გიცნობ, შენ თანაწორობის მოძრაობიდან გიცნობ, შენ ბასიანზე მყავ ხარ ნანახი, ან შენ სადღაც მყავ ხარ ნანახი და შენი ხშირად დადიხარ, ან რაღაც და ამიტომ შენგან შორს დავიჭერ თავს. ზოგჯერ იყო როგორ გითხრა with respect რაღაც ადამიანი უბრალოდ გიზიარებს რაციონალურად რატო არ უნდა შენთან საქმის დაჭერა, ზოგჯერ იყო შენ ის არა ხარ და ბლოკ. რაღაც ბლოკ. გაბაზრებული გეი და კიდე არის მეორე შიში რომ რადგან მე მაგალითად ჩემ სოციალურ ქსელებში მე მაქვს TikTok-ი, Facebook-ი, Instagram-ი, YouTube არხიც მაქვს, რომელსაც უკვე აღარ ვიყენებ COVID-ის მერე, თუმცა ჩემი ცხოვრება საკმაოდ საჯაროა რა, მეტნაკლებად და ამ საჯაროების შიშიც აქვს ბევრ ადამიანს და არა მარტო dating-ში, მეგობრებს, ნათესავებს და რომანტიკულ პარტნიორებსაც რა, მაგალითად ჩემი პარტნიორი ახლანდელი ვინც არის Facebook-ზე და სოციალურ ქსელში ბევრი საერთო ფოტო და საერთო აქტივობა არ გვაქვს, იმიტომ რომ რაღაც მომენტში გავიაზრეთ, რომ გარე აღქმა ჩვენი ურთიერთობები ძალიან აზიანებდა ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულებას რა, ანუ სხვა ადამიანების, მეგობრების, ნათესავების, მშობლების დამოკიდებულება ჩვენი ურთიერთობის აღქმა ჩვენივე ურთიერთობას ცვლიდა. და რაღაც მომენტში მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ აღარ გავაზიაროთ რა. ძალიან ისეთი გააზრებული გადაწყვეტილება იყო და მაგის მერე შედარებით ჩემი აზრით უფრო კარგი ურთიერთობა აქვს რა, მაგ ასპექტში. ნუ სხვა ასპექტები არის ბევრი, ხა ურთიერთობას ბევრი განზომილება აქვს, სადღაც კომფორტულად ხარ, სადღაც პრობლემებია. აი ურთიერთობას ბევრი განზომილება აქვს და მე ხშირად ყოველ შემთხვევაში ჩემი გააზრება ხშირად ეგ იყო, რომ და მათ შორის ჩემთვისაც ერთ-ერთი გამოწვევად ეგ იქცა, რომ რაღაცნაირად და მგონია, რომ იმის გამო, რომ თინეიჯერობაში და მაშინ როცა რაღაცა ჩამოყალიბების გზას გადიხარ და ხარ
ქვიარი და ვერ არეალიზება ამ ფლირტის რაღაცა მიმართებების, მოწონების, ამ მერე მოწონების გამჟღავნების ან ადამიანთან პაიმანზე სიარულის ამბავს ვერ მოსინჯავ ხოლმე თინეიჯერობაში და მაშინ როცა განსაკუთრებით აი ეს რაღაცა ახალგაზრდული მღელვარება განსაკუთრებით აქტიურია, მე ეგ ბევრ რაღაცაში გიშლის ხელს რა, ეს შენი ადამიანის სრული იზოლირება ამ დეითინგ გამოცდილებისგან და მეტიც ამის შიშის წყაროდ განხილვა რა, სამომავლოდ ხელს გიშლის ან ნაჩქარებად შვრები მე რაღაცებს, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ხარ და ყელშია უკვე და ძალიან ნაჩქარებად აკეთებ რაღაცებს, ბოლომდე არ უფიქრდები ამ ადამიანთან ბოლომდე შესაბამისი ხარ თუ არა, რა სხვაობის წერტილები გაქვთ და ნაჩქარებად რაღაცას აგებ ამ კონსტრუქციას, რომელიც მე აღმოაჩენ, რომ ძალიან მალე გენგრევა, იმიტომ რომ არ არის ან ჯანსაღად ვეღარ ავითარებ ურთიერთობას რა და ბევრად მეტი ძალისხმევა გიწევს მე იმისთვის რომ აი ჩაშალო რა დაგიტოვა ამ რაღაცა მოზარდობის გამოცდილებამ, აი იმ შეზღუდვამ რომ რაღაცნაირად არ გქონია რაღაცების მოსინჯვის და ტესტის გაგების შესაძლებლობა. ის სურვები რაც გქონდა, თუნდაც ხა მე შემიძლია ვაღირო, ის ალბათ 13 წელი გავიდა ალბათ რაც სკოლა დავამთავრე და გულწრფად აი ალბათ 10 წელი დამჭირდა რომ მიმხვდარიყავი რომ ჩემი ერთ-ერთი კლასელი ანუ ალბათ ბავშვობიდან აი სამ სკოლა დავამთავრე 12 კლასი წარმოგიდგენთ 12 წელი იგივე საკლასო ოთახში ალბათ ბავშვს როგორც შეიძლება უყვარდეს სხვა ადამიანი სხვა ბავშვი ალბათ ერთ-ერთი ჩემი კლასელი მიყვარდა 10 წელი დამჭირდა რომ ეს გამეაზრებინა იმდენად ჩახშული და რაღაც იმიტომ რომ სკოლის ასაკში მით უმეტეს აი exposed არ ვიყავი რა, ანუ ბევრი რაღაც არ ვიცოდი, ხა სიტყვა გეიც კი არ ვიცოდი, სკოლის ასაკში როცა ვიყავი. იმდენად შორს იყო ეს ჩემგან და მე რაღაცები რო გავიაზრე, ალბათ ერთ-ერთი ჩემი კლასელი მოკლედ მიყვარდა რა. და წლები გავიდა და რა ვიცი თუ მოისმენს იცოდეს სიამოვნებით დავაზუსტებდი ვინ არის კომენტარებში დამიკომენტარეთ და დავაზუსტებ. ესეთი ბავშვების გამოცდილება სხვადასხვა მეც მგონია, ოღონდ მე ძალიან გვიან თავისთავად სახელდებას გვიან ნახერხების სადაც ბავშვების გამოცდილებას თანადროულად რაღაცებს ვერ შეძლებ, მაგრამ მეც მქონდა ეგეთი გამოცდილება ერთ მეგობარ ბიჭზე ვეჭვიანობდი, იმიტომ რომ რაღაცა სხვებთან მეგობრობდა. ხო, ანუ რაღაცა წრეში ბურთს თამაშობდნენ და მე არ მათამაშეს თუ რაღაც და მე მაგაზე ძალიან გაუბრაზდი. მოკლედ რაღაცა ეგეთი გამოცდილებები მქონდა, როცა რეალურად ან ვცდილობ ან ყურადღების მიქცევას ან ვცდილობ რომ ვიღაცამ დაგინახოს და არის აბსოლუტურად თამაშის დონეზე და იმიტომ რომ რავი ეგრე ხდება რა გამოკევა მე უკვე რაღაცა უფრო სექსუალურად მომწიფებად ხდება მაგრამ იქამდე რაღაცნაირად ამ თამაშების და ნუ დინამიკაში მაინც ვლინდება ხოლმე რომ შეიძლება ადამიანი იყოს ქვიარი ან ხო მაგ ნაწილში თავის გამოცდილებებს სინჯავდეს რა ხო და აი დეითინგის ამბებზე როცა ვსაუბრობთ, პრინციპში აპებზე ბევრი ვილაპარაკეთ და ვთქვით რაღაცები და როგორია კარგი, აი ვთქვათ, აპის ამბავი გავიარეთ და ფიზიკურ სივრცემდე გადავედით და ნუ ფიზიკურ სივრცეში უნდა შევხვდეთ რა. მან რამდენად დგას რაღაც ეს საფრთხეების შიშები, როგორ შეიძლება ეს არეალი გავზომოთ. ნუ თავისთავად ვიღაც დაკამინგაუთებული ან საკუთარ მიკროსოციუმში დაკამინგაუთებული ადამიანისთვის მაინც არ უნდა იყოს ფოთვის საგანიდან შეუძლია სხვადასხვა სივრცეებში თავისუფლად მივიდეს, გააჩნია სივრცესაც ახლა შეიძლება რაღაცა ობიექტზე ვიღაცა კაცები იყვნენ, მაგრამ ნუ თავისთავად უნდა შეარჩიო, რაციონალურად უნდა განსაჯო, სად მიხვიდე და სად არა, მაგრამ აი ეგ არეალი როგორია რა შეხვედრების რომანტიკულად თუ სექსუალურად რეალიზების ფიზიკურ სივრცეებში რა. ნუ საკლუბო ერთი, რაც პრინციპში ნუ ღამის ცხოვრებით მიცხოვრობს, მაგრამ არის ცენტრში და საერთოდ და რეგიონებში და ალბათ სხვა პატარა ქალაქებში ადამიანებს საერთოდ არ აქვთ ეგ რაღაცა ღამის სივრცე რეალიზებისთვის. ძირითადად არის სახლი. ალბათ ან ბინა სადაც ან ერთთან უნდა შეხვდე ან მეორესთან და ესეც არის პრობლემა ხოლმე რა, იმიტომ რომ ქართველი კერძოა თუ კორპუსის რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კერძოში შენ ყავს მეზობლები, შენ შეიძლება ნათსავი შენ ეზოში ცხოვრობდეს ხო? მათ შორის მე მქონია გამოცდილება
რეგიონში ხა ვერ გეტყვი ბევრი გამოცდილება, მაგრამ როცა მივლინებით ყოფილ ვარ ან ტურიზმის კუთხით, იმიტომ რომ გიდის ვარ, თქვათ დეიტინგის გამოცდილება ქუთაისში, ბათუმში, თელავში და რაღაც ესეთ ქალაქებში, რა თქმა უნდა, აი უფრო საიდუმლოებით მოცულია ეს დეიტინგი რა, იმიტომ რომ უფრო ფრთხილად არიან, იმიტომ რომ თემი არის უფრო პატარა ყველაფერი იცის და იქ თბილისთან შედარებით კიდევ უფრო რაღაც საიდუმლოებით არის მოცული რა და კიდევ უფრო სიფრთხილით რაც აი ყველაფერს ართულებს რა და იცი რა აღარ არის რომანტიული რა აი ფრთხილად იყავი არავინ არ დაგინახოს და აბა არ მომესალმო ხელი არ ჩამკიდო არ მკითხო არ გაიღიმო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აი დინამიკას რაც სიყვარული ან რომანტიკა ან მოწონება ქვია ძალიან ახშობს და უშლის ხელს რა მაგრამ კიდე იმას ვიტყოდი რომ ზოგადად იქიდან გამომდინარე რომ ეკონომიკურად საქართველო არ არის მაინც და მაინც აღზევებული ქვეყანა და ბევრი აღზევებული ძალიან რბილად ნათქვა რბილად ნათქვა ანუ საცხოვრისი როგორც ასეთი არის პრობლემა მე თვითონ დაახლოებით 25 წლის ვიყავი ალბათ, როცა გადავედი ცალკე საცხოვრებელ მშობლებისგან და ოჯახში იყო უდიდესი დრამა, რომ როგორ თუ რას ქვია, თუ გინდა ცოლი მოიყვანე და მაშინ გადადი საცხოვრებლად ცალკე, ვინ მოგივლის, ან ამ დროს თან ერთი წელი ვცხოვრობდი საზღვარგარეთ უკვე. რაც გაცვლითი პროგრამით და ერთი წელი ჩემთავს ვუვლიდი მე თვითონ, ესე იგი, რა ვიცი, ვრეცხავდი ჩემ თეფშებს და ასე და დედა ჩემი რას ქვია, ვინ გაგიკეთებს საჭმელს, ვინ დაგიუთოვებს პერანკს, მეთქი დედა, ნუ ნერვიულობ, მე თვითონ ეს ყველაფერი შემიძლია. მაგრამ ნუ ქონდათ პროტესტი, რომ ჩვენ თუ ერთ ოჯახად ვცხოვრობთ და მე უფროსი და-ძმა მყავს, როგორ ბედავ ან რატო რომ შენ შეიქმნა ეს ინდივიდუალური კომფორტი პირადი სივრცის, როცა ეს პირადი სივრცე ჩვენ არ გვაქვს. ხო, ეს პირადი სივრცე ძალიან ისე აღქმული, თითქოს რაღაცა ცუდი და ნეგატიურია რა. კი, ცუდი და ნეგატიური, ზუსტად. და თან ის პირადი სივრცე, როცა ვიყავი 25 წელს, თლად პირადიც არ ყოფილა, იმიტომ რომ მეგობართან ერთად გადავედი, იმიტომ რომ ქირას მარტო ვერ გადავიხდიდი, იმიტომ რომ ისეთი სამსახური არ მქონდა, რა თან სტუდენტი ვიყავი მაგ დროს და ძალიან რთული იყო ისედაც მუშაობა და უნივერსიტეტი ერთდროულად და პლუს ქირა როცა გადასახდელი რა და სტუდენტი რო ხარ და თან მშობლები მე ესე თვიურად რაღაც allowance რაც ქვია არ ვიცი ხარჯების ფულს არასდროს არ მიგზავნიდნენ რა იმიტომ რომ თბილისში არიან ისინიც და შესაბამისად ეს რამ არ ყოფილა და ხო დიდი პროტესტი ქონდათ რა თუნდაც ჩემი ნარატივი და მთავარი ხაზი ჩემი არგუმენტი ის იყო რომ მე უკვე არ ვარ რა პატარა მე მჭირდება პირადი სივრცე და ნუ დედაჩემს და მამაჩემს პირდაპირ აუხსენი რომ მათ სახში და იმ სახში რაც გავიზარდა და მე გოგოს ვერ ამიყვან ესე დაიწყო რა და მაშინ გამიგავდი არ მქონდა და გოგოს აყვანით შემოვიფარგლეთ მაგრამ შემდეგ ეს გოგო ბიჭია ხო შემდეგ ეს აღმოჩნდა ხო აი იმდენად მიამიტი ვარ გიორგი რომ ერთხელ ბიჭი რომელიც მომწონდა ავიყვანე ჩემი მშობლების სახში და დედაჩემი გავაცანი და დღემდე გონია ჩემი ძმაკაცი და მეგობარია ეს ბიჭი და თან ოღონდ დედაჩემს ისეთი სახე ქონდა და თან ეჭვი მაქვს რომ შეიძლება იცოდა რომ მომწონდა ეს ბიჭი რა არ ვიცი ეგ შეიძლება უბრალოდ შფოთვის ნაწილიც იყო რომ არ ვიცი მაგრამ აი ძალიან მიამიტური განწყობები მქონდა ჩემი მშობლების მიმართ რა იმიტომ რომ მაინც ორივეს უმაღლესი განათლება ჰქონდა მიღებული საბჭოთა დროის და მაინც მეგონა რომ აი ძალიან მიმღებლური იქნებოდნენ რა უკვე post factum coming out-ი როცა გავაკეთე მაგის მერე აღმოჩნდა რომ დედაჩემი არ არის მიმღებლური იმიტომ რომ რაღაც რელიგიური რაღაც დოგმები აწუხებს და მამაჩემს უფრო კულტურული რელიგიური ნაკლები რა რაღაც და ნუ ესეთი რო გითხრა ძალიან შეხმატყილებული ურთიერთობა გვაქვს ჩემი ორიენტაციის გადამკიდე არა თუმცა ბოლო წლებში რადგან ქალთან მაქვს ურთიერთობა ალბათ ნაკლებად აწუხებთ ან ნაკლებად ნერვიულობენ მაგ საკითხზე რა მაგრამ მე მომწია რომ რამოდენიმეჯერ მკვეთრად ამეხსნა რომ ჩვენი ურთიერთობა რაღაც მაგ დინამიკაში და მაგ ჩარჩოში არ ზის რა რაღაც ჰეტერონორმატიული ურთიერთობების რა ესე აი ქალების და კაცების შემთხვევაში სხვაობაზე უნდა მეთქვა და მე დამავიწყდა რომ კაცების შემთხვევაში ეგეც მგონია რომ ხშირად რაღაცნაირად ძალიან სექსუალიზებულია მათ შორის პერსონალური გამოცდილებები რომ ძალიან არიან მომართული ხოლმე კაცები ან შეიძლება ეს ჩემი აღქმა ეგეთი მაგრამ რეალურად პრინციპში
მაგას ვხედავ ხოლმე და მაგას ვაკვირდები, რომ ეგრე ხდება, რომ ზედმეტად ორიენტირებული არიან სექსზე. ქალების შემთხვევაში თითქოს ეს ზედაპირზე ეს ცალსახად არ არის რა და შეიძლება არც არის ეგრე და უფრო რაღაცა ღრმა და მნიშვნელოვან გამოცდილებას ეძებდნენ და მე ჩემთვის საინტერესო ის არის, რატო შეიძლება კაცები გაურბოდნენ ეგრე ემოციურ ნაწილს რა, ურთიერთობის და შეხვედრების ემოციურ ნაწილს და რატო შეიძლება ეძებდნენ მხოლოდ სექსს, იმიტომ რომ ემოციურად შევსება პრინციპში გჭირდება ადამიანს რა, ემოციურად რეალიზება გჭირდება და მით უმეტეს როცა კაცი ხარ და ვერც ოჯახში რეალიზდები ბოლომდე, იმიტომ რომ ბოლომდე ვერ გამოხატავ რას გრძნობა ადამიანების მიმართ რაღაცნაირად მაგაზე თითქოს ის აკრძალვა ადევს რა. აი ურთიერთობაში რატო შეიძლება გარბოდე მანდიდან მაგაზე ზოგადად ალბათ ქართული კულტურის ნაკლიც არის რომ ბიჭებს ემოციურად არ უნდა ახასიათებდეთ რაც არ არის კარგი, როცა ბიჭი ემოციურია, ზედმეტი სიცილიც კი. არა მარტო ტირილი რომ ბიჭები არ უნდა ტიროდნენ, ახლა ზედმეტი სიცილიც უკვე რაც ცანცარა ხარ, რას ღლიცინებ ხო რაღაც და სერიოზული. თან ეს უფრო ჩემ შემთხვევაში მაგალითად როცა ვიყავი, როცა აღიქვემბოდი ოჯახის მხრიდან როგორც ბავშვი, მაშინ ძალიან ბევრ რაღაცაზე ხუჭავდნენ თვალს რა და აი უკვე თინეიჯერობაში ვიგრძენი რომ ეს მოთხოვნა არის რომ გადი გარეთ ფეხბურთი ითამაშე და ნუ უყურებ თქვა ანიმეს პირობითად. ან ნუ კითხავს წიგნს, გადი გარეთ ითამაშე ფეხბურთი. ეს იყო დაკვეთა, რომ რატო არ მოგწონს მანქანები და რას ქვია, ღვინო არ გაინტერესებს სუფრაზე და რას ქვია სადრეგზელოს თქმა არ გინდა და ეს რაღაც დაკვეთა იყო, რომ ეს უნდა გააკეთო და კიდე იცი რა არის საინტერესო, ჩემთვის აი ბავშვობიდან აი ნათლად მახსოვს, რომ კაცობა როგორც ასეთი რა, მაგალითები, აი არქეტიპები ჩემ ოჯახში და ანსამბლი რაც მინახავს იყო, რომ კაცი რომელიც სულ გულავს და ოჯახი არ არის ბედნიერი, იმიტომ რომ ეს კაცი სულ გულავს. ჩემივე წრეზე გეუბნები ნათესავებზე. არის მეორე კაცი, რომელიც ზედმეტად მეოჯახია და ოჯახის იქით საკუთარ თავს არ უვლის, საკუთარ ჯანმრთელობას არ უვლის და მარტო ოჯახზეა ორიენტირებული. არ ვიცი, კიდე მოგულავე კაცი ცალკე, რომ მარტო გულაობს. და თქვა სხვა ქალებთან არის და ცოლს ღალატობს ეს კაციც და ეს ყველაფერი საუბრებიდან გეუბნები რა კი ვიყავი ბავშვი მაგრამ ხომ ესმოდა სხვების საუბრები მე მაგალითად იცი რამს მენია ხოლმე რომ აი ჰეტერო ურთიერთობებში ეს რაღაც ის კაცი რომელიც სახლში რაღაც საქმეებს აკეთებდა და ინაწილებდა ამ საოჯახო შრომას ამბობდნენ ხოლმე რომ აი რაღაცა ქალის სახელს იტყოდნენ რომ იმან კი არ მოიყვანაო ცოლად, იმან მოიყვანა ქმრადესო. იმიტომ რომ რაღაცა ეს რაღაცა დინამიკა, რომ არ შეიძლება რომ რაღაცა ეგეს გქონდეს და მე არ ვიცი, მე ეს დიდობაში ითარგმნება ამ იმაში, რომ რეალურად ეგ არის მე მგონია, რომ აი ეს რაღაცა სექსზე განსაკუთრებული აქცენტირება რეალურად არის შიმშილი ნამდვილი ან შეიძლება როგორ სხეულებრივი გამოცდილებაც მოგწონდეს მაგას კი არ გამოვრიცხავ მე მგონია რომ უბრალოდ არც არ არის თლად ეგრე არ არის რა საქმე მე მგონია რომ ადამიანებს უბრალოდ აქვთ ნაღდი კომუნიკაციის და ადამიანთან კავშირის დამყარების შიმშილი რასაც ვერ იკმაყოფილებენ და მე ამ სექსით და მაქსიმალურად ბევრ სხვადასხვა ადამიანთან შეხვედრით ცდილობენ რომ აი ეს რაღაცა ემოციური შიმშილის რეალიზება შეძლონ და მაგას ვერ შეძლებ ემოციურად თუ არ გაიხსენი ვერ შეძლებ რეალიზებას და ნუ შეიძლება აი დაშვების დონეზე როგორც ამბობენ მეცნიერი არ ვარ თუმცა დაშვების დონეზე შემიძლია ვივარაუდო და გარკვეულწილად მჯერა ამის ამს რომ შეიძლება ბიოლოგიური ფაქტორები და ჰორმონალური ფაქტორებიც ახდენდეს ამაზე გავლენას რა ანუ კაცები ზოგადად ძუძუმწოვრებს რო დავაკვირდეთ კაცები უფრო აღგზნებულები არიან როგორც წესი ვიდრე ქალები და რაღაც ბიოლოგიური ევოლუციური ფაქტორები არის შესაძლოა რა და ეს არ გამორიცხავს სექსის მოთხოვნილებას რა თქმა უნდა ქალებს მოსწონთ სექსი უყვართ სექსი მაგრამ ჩემი გამოცდილებით ქალებს უფრო უყვართ ღელვა და ეს ემოციური რაღაც anticipation როგორ ვთქვა აი როცა ელოდები რომ რაღაც მოხდება რაღაც thrill ეს რაღაც უფრო მოსწონთ და კაცები არიან რომ მოდი თუ მოგწონს ერთმანეთი მალე მორჩეთ და მე ვნახოთ რა იქნება რაღაც ის არის რა დინამიკა არის სრულიად სხვანაირი რა და თან ესეთი გამოცდილება მაქვს მე რა თქმა უნდა საკუთარი გამოცდილების პრიზმიდან ვსაუბრობ მაგრამ ძირითადად ისევ და ისევ რა დინამიკაში ურთიერთობაში ქალები ალბათ სექსშიც მათ შორის არიან უფრო chill
კაცები არიან უფრო ჩქარა, რაღაც let's do it. და საკუთარ თავზე ორიენტირებული. საკუთარ თავზე ორიენტირებულიც კი, იმიტომ რომ რომანტიკული პარტნიორების გარდა ძალიან იშვიათად რომ იცი რა აი სიყვარული იგნორები ხაცა შენზე ზრუნავს ახლა რაღაც ეგრეთ ინტიმურ გარემოში უფრო არის რომ მეც მინდა შენც გინდა მოდი დავამთავროთ რაღაც ესეთი თემა ხოლმე რა და არ ვიცი შეიძლება მიქსტ არის რა სოციალური ევოლუციური და რაღაც ფაქტორები ერთად არის ყველაფერი რა მაგრამ ის რომ დინამიკა განსხვავდება ხა ძალიან ხშირად მეკითხებიან რომ აი როგორია დეითინგი კაცებთან როგორია დეითინგი ქალებთან რა ვერ შევადარებ იმიტომ რომ ძალიან განსხვავებული ან მეკითხებიან რომელია კაი ხა მე შემიძლია რომ რომელია უფრო მიმზიდველი და შეიძლება სხვა სიტუაციებში სხვა ქვეყანაში სხვა სოციალურ ჯგუფში ან ქალი მომწონს ან კაცი ხა არ განსხვავდება ჩემ თავს არ ვზღუდავ რომ რაღაცა ეგ კი არა ქალობის და კაცობის იქით გენდერებიც მომწონებია და მომწონს მაგრამ ესე ვერ განსაზღვრავ რა ცოტა რთულია შესაძლებელი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან აი მაგ ნაწილში კიდე ერთი ეგეთი გავრცელებული წარმოდგენა არსებობს B და მით უფრო პან ადამიანებზე რომ ვიღაცებს აქვთ ეს რაღაცა ის რომ ნუ აი B არ გამაგონო ხო და ეგ არის ძალიან საინტერესო ის რატო ხდება ეგრე პრინციპში შენ უკვე იცი რა მე შემიძლია გითხრა ეს კომენტარები მახსოვს მე მაგალითად როცა უკვე ვინტეგრირდებოდი ქართულ რაღაც queer თემში და უკვე ნაცნობი მყავდა მეგობრები მყავდა და მინდოდა რომ ყველა გამეცნო ძირითადად ეს კითხვა იყო რომ შენ ვიხარ და ნუ კი და წლების წინ და შენ მაინც სულს მოიყვან ბოლოს ანუ თქვათ კაცებს არ უნდა ჩვენთან ურთიერთობა იმიტომ რომ სჯერათ რომ შენ მაინც სულს მოიყვან იმიტომ რომ ყველა კაცს ალბათ ოჯახი უნდა და რომ დატოვოს შთამომავლობა და შვილი ყავდეს და ეს იყო რომ შენ ალბათ მაინც ქალს გაყვები და რაღაც ქალთან ერთად იცხოვრებ სამომავლოდ და ქალებს პირიქით ეს მოაქვს შენ ბოდიშა ხარ აუცილებლად მიღალატებ სხვა კაცთან რა ოღონდ თან ქალების უმრავლესობას ვის იჭერს B კაცებთან საქმეს ჩემი აღქმით თან მოსწონთ თვითონ ეს ფაქტი რომ მათ მამაკაცს შეიძლება პოტენციალურად მოსწონს სხვა მამაკაცი ანუ ეს ცოტა ფენომენია. ეხლა heated rivalries-ზე გადაფიჩინებაც შეიძლება მაგას მოწმდეს, რომ ეს რაღაცა ფანტაზია მაინც ძალიან რეალურია, მაგრამ ხო ეს კი, იცი რატო რეალური, იმიტომ რომ რეალურად ალბათ ყველა ადამიანს, არა მარტო ქალს და კაცს, საერთოდ ყველა ადამიანს ალბათ მაინც აქვს ფანტაზია, რომ არა მარტო ერთთან კონდეს ურთიერთობა, ორ ადამიანთან ერთდროულად კონდეს და ეს ორი ადამიანი ხანდახან შეიძლება იგივე სქესის იყოს, განსხვავებული სქესის იყოს რაღაც აი ზოგადად თუ სექსუალურად აქტიური ხარ ძალიან ბევრი ადამიანს აინტერესებს ხოლმე გამოცდილებების როგორც აი კატალოგივით რაღაც ხანდახან აუტყოფობაში გადასდით ხოლმე ზოგჯერ რაღაც აი მე აპლიკაციებზე მინახავს რომ აი არ ვიცი მარტო მომწერონ აი ძალიან კონკრეტული რო არის რა არ ვიცი როგორ გითხრა ძალიან specific რა მომწეროს ჟღალთმიანმა 20 წლის ქართველმა ნაფარეულიდან აი რაღაც კონკრეტული რაღაც რომელიც აი არ ვიცი რას ნიშნავს და ეგ ცოტა ისეთია რომ ესე იგი კონკრეტულ რაღაც გამოცდილებას აგროვებ რა მაგრამ ხა შეიძლება ახალგაზრდა რო ხარ ეგ რაღაც საინტერესოა მაგრამ რაღაც მომენტში ხშირად ეხლა აი რა ნაფარეული და ჟღალითმა ნუ ყველაზე ხშირად რაც არის ვეძებ კაცურ საძმაკაცოდ ხო კი საძმაკაცოდ ან ესე წორად ხამა friends with benefits friends with benefits თანამედროვეა და მე friends with benefits კონცეპტთან სინამდვილეში ეგეს დაძულდა სინამდვილეში პრობლემა არ მაქვს უბრალოდ გააჩნია მაგალითად თუ მეგობრები ხართ რომლებსაც პერიოდულად აქვთ სექსუალური ურთიერთობაც მაშინ რაღაცა ეგ საზღვარი მაინც არ უნდა დაარღვიო რომ თუ ყოველდღიურად ადამიანისთვის მიწერა გინდება და ყოველდღიურად ადამიანს ნახულობ ეგ მეგობრობა არ არის და ნუ ურთიერთობა უბენეფიტოდ რეალურად ეგ არის ანუ და არა მეგობრობა ბენეფიტებით ეგ საინტერესოა ის კიდე დინამიკა რომ ვის აქვს მოთხოვნა რომ ყოველდღე კონდეს კონტაქტი მაგალითად მოგწეროს რაღაც დილა მშვიდობის და რაღაცა ტყვილი ძილი და ვის არ აქვს ამიტომ ზოგი ადამიანი უფრო თვითყოფადია ზოგი არ არის თვითყოფადი რა და ურთიერთობაში ზოგი ადამიანი შენგან ელის რომ მისი ფსიქიატრიც იქნები, ფსიქოლოგიც, საუკეთესო მეგობარიც და სექსუალური პარტნიორიც და სხვა შემთხვევაში ცოტა სხვანაირი რა ეს უფრო თვითყოფადი ადამიანები ვინც არიან, შენგან არელიან
ანუ მათი ცხოვრება უკვე სრულყოფილია შენ გარეშეც და შენ ხარ უკვე ბონუსი და კიდე უფრო მათ ცხოვრებას უკეთეს ხდი რა. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მე ძალიან განსხვავებული გამოცდილება მქონია მაგ კუთხით რა. და ყველაზე საინტერესო არის რომ კომუნიკაცია თუ არ გაქვთ ვერასდროს ვერ მიხვდები სხვა ადამიანს როგორ უყვარხარ რა. ანუ ეს love language რასაც ეძახიან რა. ანუ თუ გამოთქმა თუ არ ხდება ამ ხო თუ არ გაუზიარე ერთმანეთს რომ მე როცა საჭმელს გიკეთებ ამით უდიდეს სიყვარულს გამოხატავ შენს მიმართ ესე ვერ გაიგებს მეორე ადამიანი რომ შენ საჭმელი რო გავუკეთე ეს შენი სიყვარულის ენა იყო რა. იმიტომ რომ ხო ყველა სხვანაირად აქვს რა. ვიღაცამ შეიძლება საჩუქარი გაჩუქოს, ვიღაცამ კინოში დაკპატეჟოს, ვიღაცა შეიძლება ლექსი მოგიძღვნას არ ვიცი. მაგრამ ეს ძალიან ინდივიდუალურია რა და თუ არ ილაპარაკეთ მე შეიძლება ის სიყვარულის ნაპერწკალი ჩაქრეს რა. მაგრამ მაგ ნაწილშიც ვიღაცები მუდმივად თან მიმღების პოზიციაში არიან, როცა რაღაცა ემოციურად იღებენ და შეიძლება თვითონ სანაცვლოდ იმავეს არ გასცემდნენ და ეგ ძალიან ტოქსიკური მოცემულობაა რეალურად და მაგაზეც ალბათ ცხადი და ღია კომუნიკაციაა საჭირო. აი ამ მათ შორის და ხო ემოციურად გამოყენებაა ადამიანის რა. აი წეგან გამახსენე ამაზე და მათ შორის ამ ემოციურად გამოყენებაზეც ნუ ჩემი გამოცდილების მიღმა და ესე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ აი ტრანს ადამიანებისგან უფრო რამდენიმე ტრანს ქალთან რომ ვისაუბრია მათგან მომისმენია ეს რომ ხშირად აი ამ ურთიერთობის ამბავს ახლავს განცდა გამოყენების რა, თითქოს რაღაცა ეს კაცი იყენებს და მეორეა კიდე რომ მათ სხეულს რაღაცა ფეტიშის იმად აღიქვამს რა, ობიექტად რა და მე მაგ იმიდან წარმოდგენებიდან განსჭის ხოლმე ადამიანის სხეულს და ეგ არის ხოლმე ძალიან სამწუხარო მოცემულობა, იმიტომ რომ ადამიანი საკუთარი სხეულებრივი გამოცდილებით უნდა დაინახო და რავი, უნდა მიხვდე რომ რეალურად შეიძლება ის რაც შენთვის ფეტიშია და ფეტიშის ობიექტს წარმოადგენს, ვიღაცისთვის შეიძლება ტრავმის წყარო იყოს რა. შეიძლება ვიღაცისთვის არა, ვიღაცისთვის კი და ნუ მაგაზე ფიქრი და ის ძალიან მნიშვნელოვანია რა. ხოცა ფილოსოფიაში საინტერესოა კიდე ბევრი ადამიანი ანცალკევს ხოლმე რაღაც ნებას და რომანტიულ რაღაც პლატონურ სიყვარულს რა, რომ აი შეიძლება ვიღაცა პლატონურად გიყვარდეს, საერთოდ არ გქონდეს მათთან ფიზიკური კონტაქტი და პირიქით შეიძლება საერთოდ არ გიყვარდეს ადამიანის პიროვნება, მაგრამ გქონდეს ეს რაღაც ცხოველური, ესე ამბობენ რომ აი ნება და სექსი და აღზნება და თუ გაერთიანო მე მგონი ყველაზე საუკეთესო ალბათ იდეალური ურთიერთობა აი როცა ადამიანის პიროვნებას და მისი ფიზიონომიაც მოგწონს ალბათ, იმიტომ რომ ესეც სიყვარული ალბათ უფრო დიდხანს გაძლევს. იმიტომ რომ ჩვენი ახალგაზრდობა წარმავადგია. ხო, მაგრამ თუ პლატონურად შემოსები მე მგონია რომ აი მეგობრობებში შეიძლება რომ აი რაღაცები მოსინჯო და მათ შორის კომუნიკაცია დაამყარო ისე ადამიანებთან რომ რაღაცა ასე ვთქვათ შეთანხმებამდე მიხვიდეთ რა. აი თუ მაგალითად მე ემოციურად მჭირდება რომ ვიღაცა საღამოს კალთაში თავი ჩაბუდო და მოვეფერო, ანუ შეიძლება მეგობარი მაგ ფუნქციის შემსრულებელი იყოს. უბრალოდ ორ ადამიანის შორის თანხმობა უნდა არსებობდეს, რომ ნუ ეს სხეულებრივი შეხება თუ ეს ზრუნვის აქტები მასაც მოსწონს, შეიძლება სექსუალური ერთმანეთის სულაც არ აინტერესებდეთ და თუ ემოციურად ივსები მაგალითად მეგობართან და ეს რაღაცა პლატონური მეგობრობის კარგი გამოცდილება გაქვს, მე რა სექსუალურად სხვაგან შეივსე რატომაც არა, იგი შეიძლება ოღონდ შეივსე და ცარიელი არ იყო და ბრასში არ გადაგივიდეს ხო? ბრასში არ გადაგივიდეს, ადამიანის მიმართ ზიზღში არ გადაგივიდეს, საკუთარი თავის მიმართ ზიზღში არ გადაგივიდეს, უძლურებაში და უიმედობაში არ გადაგივიდეს და ყველაფერი უფრო შავად არ დაინახო, ვიდრე შეიძლება იყოს რა. ამ closet-ზე გეტყვი კიდე რა გამოცდილებაზე. მე მახსოვს ალბათ 17-18-ის ვიყავი რა, როცა პირველად გადმოწერე dating აპლიკაცია და მახსოვს რომ იქ იყო ესეთ შემთხვევაში რომ დაშინების რა, შენი ფოტო მაგ და დედა შენს ვეტყვი და შენ სამსახურს ვეტყვი და რაღაც და ალბათ ეს გრძელდებოდა ჩემს შემთხვევაში აი მაქსიმუმ 2 კვირა რომ ერთი შემთხვევაც როცა მქონდა მსგავსი რომ ვიღაცამ სცადა ჩემ დაშანტაჟება რომ მე რაღაც კონკრეტულ აპლიკაციაზე ვიყავი და რაღაც ფოტო მედო ან რაღაც და მე მივხვდი რომ აუცილებლად რაღაც მომენტში უნდა მივიღო ეს გადაწყვეტილება რომ საჯარო გავხადო ჩემი ორიენტაცია რა, იმიტომ რომ აი არც ერთ სცენარში არ წარმომიდგენია რომ ვიღაცა ჩემი ორიენტაციით ეგრე ვაჭრობს და აი ამ ინფორმაციით რომ მე დამაშანტაჟოს რა, იმიტომ რომ იმდენად მიუღებელი და რაც ბაზისურია. ბევრი ხიფათები ახლავს თან მithumetes ადამიანი თუ იმ მდგომარეობამდე ხარ მისული რომ რაღაცნაირად დამოუკიდებელადაც
დამოუკიდებლად თავს გაიტან და ემოციურადაც საკმაოდ მყარად გახარ და საკუთარი თავის მაგ მიმართულებით რეალიზება გჭირდება, იმიტომ რომ მართლა რაღაცა ხიფათები არის რა. უბრალოდ ხო ანუ ხო და მაგის გათვალისწინებით მოკლედ რა შეიძლება ითქვას, როგორ შეიძლება ადამიანმა, რომელსაც ძალიან დიდი რა ვიცი შიში და ხიფათი უდგას რა, ეგეთია ძალიან სერიოზული წნეხი მიდის გარემოდან მასზე, როგორ შეიძლება რომ აი ეს რაღაცა ექსპერიმენტები ჩაატაროს, ან რაღაცა საკუთარი ინტერესები დატესტოს და ბოლოს და ბოლოს მე ვიცი ადამიანებიც ვინც მაგალითად არასდროს არავის არ შეხვედრილა და ეგეთია მაგალითად ისინი ვირტები ასე ვთქვათ რასაც ვეძახით არიან მრავლად ვინც ვერასდროს ვერ იღებს შეხვედრის გადაწყვეტილებას იმიტომ რომ ეგ არის საშინლად დამზაფრელი და არ ვიცი რა მერჩება თუ შეიძლება არსებობდეს ერთი ონლაინ როგორ შეიძლება რომ რაღაცნაირად მოსინჯოს აი ეს სივრცე იმის ფლირტის და მიმოწერის და რაღაცნაირად რეალიზების და მე უკვე ან ფიზიკურ სივრცეში როგორ შეიძლება უსაფრთხოდ ისე ჩემი თავი რჩევა ალბათ იქნებოდა რომ განათლება უნდა მივიღოთ რა იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან ვამაყობ იმ ფაქტით რომ მივიღე განათლება რომელთაც შემიძლია ავუხსნა ნებისმიერ ადამიანს რომელსაც ქართული ენა ესმის ან ინგლისური ან სომხური ან რუსული რა ვიცი ამ ენებზე საუბრობ შემიძლია ამ ენებზე ავუხსნა ადამიანს რას ნიშნავს ჰომოსექსუალობა რა როგორ კითხვებზე უპასუხო ისე რომ მას მინიმუმ მიუღებლობა არ კონდეს ან რაღაც შიში და ჟესტებით თუ შეგიძლია ადამიანს აუხსნა ჰომოსექსუალობას აი ჟესტებით ცოტა რთულია ხა ჟესტებიც არ არის მაგრამ თუმცა ან მინდა გითხრა კულტურა რა არის ხო რაღაც ინფორმაციის ერთობლიობა რომელსაც ვიღებთ და ან მოგწონს ან არ მოგწონს და ამ ინფორმაციის ცვლილება შესაძლებელია უბრალოდ უნდა გქონდეს ეს ინფორმაცია შენ თვითონ შენში უნდა იყოს ეს ინფორმაცია რომ სხვა ადამიანს აუხსნა რა არ ამგონია ხა ჰომოფობი რა თქმა უნდა არ იბადები და განსხვავებით იმის რომ გეი იბადები და ჰომოფობი არ იბადები ეს შეძენილი სიძულველი სხვადასხვა დეიდა ჩემი დაიბადა ჰომოფობი როგორ 4 და 200 ვაუ მომარიხსა ჰომოფობი არ იბადები ერთია და იცი რა არის მე პრობლემა რეალურად ისიც მგონია რომ და იმედი მაქვს მალე გადალაგდება სამწუხაროდ აი იმდენად ოჯახები იმდენად გუდავს საქართველოში და იმდენად ეს მჭიდროა ეს კავშირები და მე ადამიანი იმდენად მიბმულია იმაზე რა შეიძლება რა ისინი შეიძლება ჰქონდეს ისედაც ახლა გაასავგებია რომ ინსტინქტურად რაღაცნაირად ამ ოჯახისკენ და ემოციურად სისავსისკენაც მივდივართ ამ ოჯახისკენ მაგრამ მგონია რომ იმაზე მეტია ჩვენთან დამოუკიდებლად გზა უნდა გაიყვანო შენი ავტონომია უნდა შეიქმნა და მე მაგ პოზიციიდან უნდა ესაუბრო ოჯახს და რაღაცნაირად მაგ გააზრებას ადამიანები ვერ გადიან იმიტომ რომ ამ ოჯახურ გარემოში იხარშებიან მგონია რომ ყველაზე მთავარი გათავისუფლების გზა ადამიანისთვის ეგ არის რომ მიხვდეს რომ მისი ოჯახი და ის ერთი სხეულის გაგრძელება არ არის რა მას აქვს ცალკე სხეული ცალკე გამოცდილება და ოჯახი თავისი ყველა წევრით ცალკე გამოცდილებებს აგროვებს და ცალკე გამოცდილებებში არსებობს და აი იმდენად გადახლართულია ხოლმე ეს რაღაცა ოჯახური სხეული ჩვენთან რომ ნუ ადამიანის უბრალოდ ვერ წარმოუდგენია ვერაფრის რეალიზება იმიტომ რომ ყველაფერს ოჯახთან მიმართებით რეალურად ძალაუფლების დინამიკაა რა ოჯახში იმიტომ რომ აი ეგ მგონია აზიური გავლენაა საქართველოზე რომ აი ჩვენ ვართ ეთნი და ერთად უნდა გავაგრძელოთ რაღაც ოჯახური ტრადიცია არის რასაც არ უნდა გულისხმობდეს ოჯახური ტრადიცია თუმცა ყველა ადამიანს ამ ოჯახში აქვს საკუთარი ინდივიდუალური რაღაც უფლებები ხო თუმცა ხო და ეგ ავტონომია ხო და ავტონომიის განსამაშრელია რამის თქმა უნდა დამატება ხო არ მინდა პრინციპში ბევრი მგონია რომ მოკლედ გათავისუფლით ადამიანებო იდეიტინგეთ ბევრი ვინც გინდათ რომ დაბლოკეთ არ ვიცი ეგ აი ეგეც და გათავისუფლება ალბათ ოღონდ არის აი common sense რაღაც საღი აზრი ხო არსებობს ადამიანი რატო როგორ აი დაგოსთვა აი ძალიან ნეგატიური ჩემს მაგალითად რა და რაღაც ადამიანურ ღირსებას არ უნდა გადავაბიჯოთ რა რაღაც ადამიანს თუდად არ უნდა აგრძნობინო მაგალითად მე მქონია გამოსულ უნდა იცოდე რომ მეორე მხარეს ადამიანის აი ზუსტად ჩემს ეგ არის რაღაც წითელი ხაზი რა bottom line რომ მეორე მხარეს ადამიანი რომ არ მოგწონდეს მათი შეიძლება მათი ენა როგორც საუბრობენ შეიძლება ფიზიკურად არ მოგწონდეს მაგრამ ადამიანს თუდად არ უნდა აგრძნობინო თავი და ძალიან ბევრი შესაძლებლობა არსებობს რომ ადამიანს გააგებინო რომ she is not your cup of tea მაგრამ ისე რომ თქვა არაწყენა და აი ძალიან ტოქსიკურია ხოლმე ეგ მომენტი რა მე საკუთარ თავზეც მიგრძნია მაგრამ უფრო მეგობრული და ეს გარემო შეიქმნას რომ რაღაც ერთმანეთი არ განსაჯონ რა ადამიანები
ხო და მეც ერთი მაგას ვიტყოდი რომ საკუთარ ემოციურ და ფიზიკურ სურვილებზე მეტი გაიგეთ და უკვირდით საკუთარ თავს და თუ სექსი გექნებათ ბევრთან, მით უფრო ბევრთან, აუცილებლად დაიცავით უსაფრთხოების წესები, პრეზერვატივი არც ეგეთი ცუდია ჩემო კარგებო, უბრალოდ კარგად შეარჩიეთ. სხვა რა, თორე მე რო არ შევარჩიე, კი გითხარით და საწყისში შევიდადებით. აუ პრეზერვატივზე რაღაც ისტორია მქონდა და ამავიწყდა. რა ისტორია მქონდა? რაც ქალებს და პრეზერვატივს ეხებოდა. ქალებს პრეზერვატივი რო უსაშინლესია და ძალიან დიდია და ძალიან იშვიათად რო იყიდება. მაგის თქვა მინდა და ეგ მართლა ძალიან ცუდი რაღაც არის და მეც მომისმენია ადამიანებისგან ვინც ასევე მოსინჯა და მართლა ასაშნება ხო გამოსახება დიზაინი ჩემთვის უთქვამთ და რავი იმიტომ რომ ყველა მორგებული და მაგიტო რა ვიცი ეს პრეზერვატივი რომ მოვიგონეთ ისეთი შემაწუხებელი არც არის და ქალებისთვის ალბათ ოდესმე ეგეთი საშუალება იქნება მაგრამ პრინციპში რატოა ეგეთი აი უბრალოდ მგონია რომ აი გრაფიკული დიზაინერი დაითხოვა კომპანიამ და ვიღაცამ უცებ რაღაც შექმნა რაღაც პროდუქტი რომელიც არ არის რაღაც ფიზიკურად მორგებული კარგად და პლუს ის აი პოპულარიც არის იმიტომ რომ კარგი რო ყოფილიყო პოპულარიც გახდებოდა ალბათ მაგრამ იმიტომ რომ რაღაცა თითქოს ეს ეგეც იმიტომ პატრიარქალური ამბების გამოა რომ თითქოს ქალის სხეულის კი ცენტრშია ეს ქალის სხეული მაგრამ ქალის სხეული კი არ არის ცენტრში და ქალის სხეული კი არ გაინტერესებს ანუ რას განიცდი შენ როგორც კაცი როცა ქალის სხეულს უყურებ ეგ გაინტერესებს და ეხლა მე სხეულის ქალის სხეულებრივ კომფორტზეც აღარ ფიქრობ და ნუ აღარც ამ რაღაცა ამბავზე და არც ეგრე არც ეგრე გამართავ ხოლმე მე წარმოებას თუ რაღაცა ზოგადად მთელ იმას რა ინდუსტრიებს სექსუალური უსაფრთხოების თუ სხვა პრინციპში სულ ეგ იყო მადლობა კიდევ ერთხელ მოსვლისთვის და შეგვიძლია ტრადიციად ვაქციოთ სეზონში ერთხელ აუცილებლად ყოველ წელს მე თან ხმაზე ოპერაცია გავაკეთე და ეს არის ჩემი პირველი პოდკასტი ახალი ხმით სპეციალურად ჩვენთვის არ ვიცი მაგრამ სპეციალურად ჩვენთვის გაიკეთა კი რომ უფრო ბოხი ხმა და კაცური ხმა მქონდეს კი ბატონო სულ ეგ იყო სამშაბათობით უნდა გვიყუროთ საღამოს 7 საათზე უნდა გვიყუროთ ამ სეზონში კიდევ ერთი ეპიზოდი იქნება და YouTube-ზე და Spotify-ზე მოგზავნეთ წინა სეზონების ნახვასაც შეძლებთ ამ სეზონის ეპიზოდების ნახვასაც შეძლებთ ზოგი ისე რა ეპიზოდია ზოგი კარგია